მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში კიდევ ერთ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს გაგაცნობთ. ეს არის გოდერძი კუბლაშვილი, რომელიც კენჭისყრის ახალციხე ადიგენი ასპინძა ბორჯომის საარჩევნო ოლქში პარტია თავისუფალი საქართველოდან. დღეს მის ხედვებსა და გეგმებს გავეცნობთ. მოგესალმებით, ბატონ გოდერძი, მადლობა. მოგესალმებით. ხარჩვენი სტუმარი. სანამ საუბარს დავიწყებით, იქამდე თქვენი ბიოგრაფია უნდა ვაჩვენოთ ჩვენს მსმენელს, ან მოასმენოთ ჩვენს მსმენელს და ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს, შემდეგ უკვე განვაგრძოთ საუბარი. გოდერძი კუბლაშვილი დაიბადა 1965 წლის 26 აპრილს ადიგენში. 1982 წელს დაამთავრა ადიგენის საშუალო სკოლა. 1985-1986 წლებში მოიხადა სამხედრო სავალდებულო სამსახური ხაბაროვსკში. 1983-1990 წლებში სწავლობდა სასოფლო სამეურნეო ინსტიტუტში ინჟინერ-ჰიდროტექნიკოსის სპეციალობაზე. 1992-1993 წლებში იყო ადიგენის გამგებლის მოადგილე. 1995-დან 2000 წლამდე მუშაობდა მაგნიტაფონის ქარხნის დირექტორად. 2001-2002 წლებში იყო ადიგენის საკრებულოს თავმჯდომარე. 2013 წელს დააფუძნა არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოებრივი დარბაზი ადიგენის განვითარებისთვის. 2014-2016 წლებში მუშაობდა განათლების მიმართულებით, პროფორიენტაციისა და კარიერული დაგეგმარების სამმართველოში ადიგენის კოორდინატორად. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებზე მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად ჯერ პატრიოტთა ალიანსმა დაასახელა, შემდეგ კი კენჭი იყარა პარტიიდან თამაზ მეჭიაური ერთიანი საქართველოსთვის. ბრუნდები სტუდიაში და პირველ რიგში, რატომ გადაწყვიტეთ არჩევნებში მონაწილეობის მიღება 4 წლიანი პაუზის შემდეგ, იმიტომ რომ 2016 წელში თქვენ ასევე საპარლამენტო არჩევნებში იღებდით მონაწილეობას, ოღონდ სხვა პარტიის სახელით, რატომ უნდა მოგცენ ადამიანებმა ხმა? პირველ რიგში მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს, უსურვებ მშვიდობას და არჩევნების მშვიდობიანად ჩატარებას. მე დავიწყებ იმით, რომ 2016 წელს, ისევე როგორც 2020 წელს, ჩემი ინიციატივით არ მომხდარა ჩემი კანდიდატად დაყენება. მაშინაც პატრიოტთა ალიანსმა შემომთავაზა, იყო მოლაპარაკებები, იყო შეთანხმებები და დავთანხმდი. თუმცა ერთი კვირით ადრე რეგისტრაციამდე მუხანათურად ალბატონმა ინაშვილმა და ბატონმა თარხან მოურავმა უბრალოდ მომხსნეს კანდიდატურიდან. ისინი მიზეს ასახელებდნენ იმას, რომ შეუთანხმებლად აკეთებდით შეხვედრებს ადამიან მოსახლეობასთან. მე არ მიმაჩნია ასე, მე მიმაჩნია თუ ხარ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი შენს რაიონში და შენს რეგიონში, შენ თავისუფლება უნდა გქონდეს იმისა, რომ შეხვდე მოსახლეობას, ჩაატარო ბრიფინგები და შენი ხედვა გააცნო მოსახლეობას. და არა ვიღაცის უკაცრავად და ციკებით იარო, ეგ ჩემი პრინციპი არ არის. თავიდანვე შევთანხმდით ამ თემაზე, რომ აი ესე ვიქნებოდი მე. სამწუხაროდ მათ ვერ გაიგეს და შემდეგ უკვე სულ ერთი კვირით ადრე მეჭიაურმა დამაყენა მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატად, თუმცა ამას უკვე აზრი აღარ ჰქონდა. რატომ არ ქონდა აზრი? მეტყვით, თქვენ ძალიან აქტიურად მუშაობდით მედია ცენტრში, ატარებდით კამპანიებს. ეს იყო პარტია ერთიანი საქართველოსთვის თამაზ მეჭიაური. დიახ, მაგრამ პარტიას არ ქონდა რესურსი, არ ქონდა არანაირი ფულადი რესურსი, არც ფიზიკური რესურსი და ამით არჩევნებს ვერ პლუს ამას თვითონვე მოიხსნეს შემდეგ იმ ლიდერებმა კანდიდატურები. მეჭიაურის ჩათვლით მოიხსნა ყველამ კანდიდატურა. მე არ მოვიხსენი, ჩემთვის მიუღებელია თამაში, თუ დადგები, უნდა იყო, თუ არა და არ უნდა დადგე. ისევე როგორც წელსაც ჩემმა მეგობრებმა შემომთავაზეს, მიმეღო მონაწილეობა, გადავხედე პროგრამას, ვიცნობ რა თქმა უნდა პარტიის პროგრამასაც, კუკავასაც, ვიცი მისი ხედვები, ეს არის ეროვნული იდეებით განშვალული, ილია ჭავჭავაძის, ზვიად გამსახურდიას, მერაბ კოსტავას იდეებზე დაფუძნებული პარტია და ჩემთვის ეს არის ყველაზე მისაღები. ეროვნულობა, ქრისტიანობა არის ჩემი ცხოვრების წესი. ან თქვენ ამბობთ, რომ პარტიამ შემოგთავაზათ, რომ ყოფილიყავით მაჟორიტარი დეპუტატი და დათანხმდით ამაზე. აქამდე ამ პარტიასთან შეხება არ გქონდა? არ მქონია, მე ამ წუთში წევრი ჯერ კიდევ არა ვარ, თუმცა კანდიდატი ვარ. კი.
ებატონო, 2016 წმინდა კიდევ შევეხო, თქვენ ახსენეთ, რომ არ ქონდათ გამარჯვების იმედი და თქვით, რომ ანუ აღარ ქონდა აზრი თქვენს მაჟორიტარად დაყენებას, არ ვიცი, შეიძლება ამისი გამოძახილი იყო ის, რომ არჩევნების დღეს 2016 წლის 8 ოქტომბერს თქვენ არ იყავით დადიგენში, არც ერთ კანდიდატს და არც საკუთარ თავს არ მიეწით ხმა, თქვენ იყავით იმერეთში და სოციალურ ქსელში გავრცელეთ ფოტო, სადაც რცხილის ხეზე იყავით შვილთან ერთად, სამწუხაროდ შემდეგ წაშალეთ ეს ფოტო სოციალურ ქსელიდან, თუმცა ჩვენ დავა ფიქსირეთ, ეს მასალა არის ჩვენს ვებგვერდზე, ნუ ფოტოს გარეშე. და მაშინ განაცხადეთ, რომ 8 კაციდან არჩევას ვერავისზე გავაკეთებდი, ამიტომ ხარაგაულში წავედი ახლობლის დაბადების დღეზე ვქეიფობო. ხო, ფიქრობთ, რომ ცოტა მაშინ არასერიოზული განწყობა გქონდათ და ესეთი მიდგომა გქონდათ არჩევნების მიმართ, თუმცა კანდიდატი იყავით? პირიქით, ეს იყო ფაქტიურად პროტესტი იმ არჩევნების მიმართ. იმ არჩევნების მიმართ, რაც საერთოდ საქართველოში ხდება. მაშინ ყოველ კვირეულ ასეთი პროგრამით ქონოდ გაწერილი, რომ ყოველ კვირეულად უნდა ქონოდათ ბრიფინგი მედია ცენტრში, რაღაცნაირად მართავდით თუ არ ქონოდათ? მე მაშინაც და დღესაც მიმაჩნია, რომ ამ მომრჩეველს უნდა ქონდეს საშუალება შენი ხედვებით, შენი აზრებით, შენი საარჩევნო პროგრამით მოქცეს ხმა და არა სოფელ კარდა თხოვნით და ჯერ ხმას აძლევენ და მერე ერთითვის მერე აგინებენ. მე არ მინდა ცხოვრებაში რომ ვინმემ შემაგინოს. ამიტომ ის იყო ჩემი პროტესტი იმ არჩევნების მიმართ, ამიტომ წავედი იმერეთში და კარგად ვიქეიფე არჩევნების დღესაც, წინა დღესაც და იმის შემდგომ დღესაც. ალბათ შესაბამისად მიიღეთ ხმები, იმიტომ რომ მაშინ გორგულის უბანზე, სადაც თქვენ იყავით რეგისტრირებული, 479 მომრჩეველი იყო და 36 ხმა მიიღეთ. ახლა თუ გაქვთ ამარჩევნებში გამარჯვების იმედი, ან ახლა რას ფიქრობთ, იგივე ხომ არ განმეორდება, ან ახლა რატომ უნდა დაგიჭირონ თქვათ, თუნდაც იმ 36-მა ადამიანმა რატომ უნდა მოგწე ხმა, ხომ არ დატოვებთ კიდევ და ხომ არ წახვალთ რომ მეტია? მე არც მაშინ მიმიტოვებია ჩემი მომრჩეველი და არც დღეს არ მიოტოვებ. ჩემი ცხოვრების წესი არ არის ვინმეს დატოვება, ვინმეს მიტოვება, პირიქით, აქეთ მღალატობენ სამწუხაროდ, ბევრი შემთხვევა ყოფილა, მე არასდროს არავისთვის მიღალატია. მე დღეს რეალურად ვიბრძოლებ, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი ფულია წინააღმდეგ, ძალიან დიდი რესურსია, სახელმწიფო რესურსი და ფულადი რესურსის, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემ მხარეს არის პირველი განათლება. ჩემ ხარეს არის გამოცდილება, ჩემ ხარეს არის წესიერება, რომ ჩემი ცხოვრების წესი არასდროს არავინ არ მოვატყუო. ეს ყველა მიცის, ვინც მე მიცნობს ელემენტარულად. და არ დავპირდები არავის იმას, რის შესრულებაც არ შემიძლია. ჩემი მაგალითად პირველი დაპირება იქნება აი ასეთი. მე რას პირდებით კონკრეტულად? დიახ, მე პირდაპირ გეტყვით. მე ღიად აი თქვენს ეთერში და სადაც უნდა ხელს მოვაწერ ყველას, ყველგან რო შემიძლია თითეულ ამომრჩეველთან დავდო ხელშეკრულება, გნებავთ სიტყვიერი, გნებავთ დოკუმენტით, რომ თუ პირველი სამი თვის განმავლობაში ჩემი შესაძლო არჩევიდან პარლამენტში მე ერთი ამომრჩეველი მაინც წამიყენებს პრეტენზიას, რომ მე მას ყურადღება არ მივაქციე და უგულისყურო დავტოვე მისი პრობლემები, რა თქმა უნდა ობიექტური და შეძლებისდაგვარი, მე სამი თვის თავზე თუ გინდა წინასწარ დავწერ განცხადებას პარლამენტიდან წამოსვლის. ერთი ამომრჩეველი, სულ ერთია ჩემთვის, ის იქნება ჩემი ამომრჩეველი, ჩემი მომხრე თუ ჩემი მოწინააღმდეგე. ერთი ამომრჩეველიც თუ იტყვის ამას, მე ამას ვამბობ ღიად, გულწრფელად, ყველა მიცნობს, მე ვინც მიცნობს, რომ მე ვარ გულწრფელი და არასდროს არავის არ ვატყუებ. აი ეს შემიძლია ამით დავიწყო და დანარჩენი პროგრამა, ვისაც აინტერესებს, გავაგრძელოთ და კი ბატონო, გვაინტერესებს თქვენი პროგრამა როგორი იქნება, თუნდაც ამ ოლქში, ახალციხე, ადიგენი, ასპინძა, ბორჯომის ოლქში, აი ამ მუნიციპალიტეტებში რას ფიქრობთ, რა არის პირველად მოსაგვარებელი პრობლემა და აი რას გაუკეთებთ, მაგალითად რა იქნება თქვენ ხალხს, რა ძალა იქნება რომ აი ეს პრობლემები მოაგვაროთ? დიახ, საინტერესო კითხვაა და მე ასე დავიწყებდი რა, ერთ ცნობილი ლექსიდან ფრაზას, ციტატას ამოვიღებ: მესხის სწავლითა ქებული, გმირი იმერი ზრდილობით. აი ამ ჩვენს რეგიონში ძირითადად ცხოვრობენ მესხები და იმერლები, ჩამოსახლებული იმერლები 44 წელს. ასევე აჭარლებიც. ანუ ხო, აჭარლებიც რა თქმა უნდა და კიდე სხვადასხვა კუთხის შვილები, მაგრამ ძირითადად არის ჩამოსახლებული იმერეთიდან, რაჭიდან და ადგილობრივი მესხები, რომლებსაც ისტორიულად განათლება ძალიან მაღალ დონეზე აქვს და ზრდილობა. სამწუხაროდ ჩვენ რეგიონში დღეს მე გულისხმობ ხელისუფლებაში, ყოფილშიც და დღევანდელშიც ვერც განათლებას ხედავ და ვერც ზრდილობას.
რაც შემდეგ გაისახება სხვადასხვა საკითხებზე. მე პირველს დავიწყებდი იმით, რომ მივმართავდი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს, ანტიკორუფციულს, დაიწყოს მოკვლევა სამცხეში სავარაუდო გარიგებებით კორუფციული ტენდერები. ვინ იგებს ამ ტენდერებს? რა ხარისხით სრულდება ეს ტენდერები? თქვენ აღნიშნეთ, რომ მე დამთავრებული მაქვს და ვარ ინჟინერ ჰიდროტექნიკოსი და არც ისე ცუდი ინჟინერი და რაღაცები მესმის ამ მშენებლობაში. მე ერთი ტენდერიც კი ვერ დავინახე ხარისხენად შესრულებული და ეს არის ჩვენი ქვეყნის ფული, ჩვენი ბიუჯეტის ფული, ჩვენი ხალხის ფული, რომელიც უხაირათოთ. ბოთში, აი ეს მიმართვა ხომ შეგიძლიათ ამ პოზიციიდანაც გააკეთოთ? ანუ არ ჭირდება ამას პარლამენტარობა, ხო? პარლამენტში ყოფნა არ ჭირდება ამას. სამწუხარო ჭირდება. ძალიან ხშირად აკეთებთ ხოლმე ასეთ განცხადებებს. მე დღესაც გავაკეთე აი ეს მიმართვა, მიმართე ანტიკორუფციულ სამსახურს, რომ დაიწყონ მოკვლევა სავარაუდო კორუფციული გარიგებების შესახებ. კი ბატონო, კონკრეტულად იმ შემთხვევაში თუ პარლამენტში მოხდით, კონკრეტულად რისი გაკეთება შეგეძლება და რას ფიქრობთ პირველად მოსაგვარებელი საკითხები რააც? პირველად მოსაგვარებელი საკითხები მე პირად საუბარშიც აღვნიშნე, რომ რაღაც პერიოდი მომიწია განათლების სისტემაში მუშაობა. პლუს ამას მე დავიბადე და გავიზარდე ფილოლოგების ოჯახში და განათლების სისტემა არის ჩემთვის ყველაზე მტკივნეული. მე არ ვიცი ვის როგორ მოწონდა ძველი სისტემის სკოლა, მაგრამ მე კარგი სკოლა დავამთავრე. დავამთავრე 82 წელში ადიგენის საშუალო სკოლა და კარგი განათლება მომცა მე იმ სკოლამ. მე დღეს ვხედავ, რომ განათლების სისტემას აქვს აბსოლუტური კრახი. ჩემი შვილები ვერ ღებულობენ იმის მეათედ განათლებასაც, რაც მე მივიღე როდესღაც 30-40 წლის უკან. ანუ დავიწყებ განათლების სისტემით. ანუ საკანონმდებლო ინიციატივა შეიძლება ქონდეს? რა თქმა უნდა, საკანონმდებლო ინიციატივა მექნება მე განათლების სისტემას ძირეულ რეფორმასთან დაკავშირებით. პლუს აუცილებელია, უნდა განვითარდეს საინჟინრო მიმართულებები, უნდა განვითარდეს მათემატიკური, ფიზიკური მიმართულებები. სხვანაირად ქვეყანა არ აშენდება და ვერ აშენდება. რაც საქართველოში იურისტი და ბიზნეს მენეჯერია, მე მგონი მთელ მსოფლიოში არაა. და რო კითხო ვინმეს რატო ამთავრებს ბიზნეს მენეჯმენტს, პასუხობენ, რომ ბიზნესმენი უნდა გამოვიდეო. მე მგონი კომენტარი ზედმეტია ეხა კი. კარგი ბიზნესმენიც კარგი იქნება ალბათ ქვეყნისთვის. რა თქმა უნდა, ბიზნესმენი და არა ბიზნეს მენეჯმენტ დამთავრებული ან დიპლომიანი რაღაც. გასაგებია. 2016 წელს თქვენი საარჩევნო კამპანია დაფუძნებული იყო ღირსებაზე, ქრისტიანული სიყვარული, უკადრებლის არ კადრება. ესეთი ლოზუნგები გქონდათ თქვენ მაშინ? ახლა რაზეა დაფუძნებული და თქვენი სლოგანი როგორია? რამე ხوار შეიცვალა, იმიტომ რომ ალბათ პარტიიდან? მე დავამატებდი, არაფერი არ შეიცვალა, მე მხოლოდ ერთ რამეს დავამატებდი, რაც ჩემი ცხოვრების წესია. და ვიტყოდი ასეთ რამეს. მოვიყვან сахарებიდან, მათე сахарებიდან თავი პირველი, ასეთ ციტატას. პირველად იყო სიტყვა და სიტყვა იყო იგი ღმერთი. აი ეს არის ჩემი ცხოვრების წესი. სიტყვა, რასაც იტყვი, ის უნდა შეასრულო კაცმა. და ცხოვრების წესად უნდა გაიხადო და არა ტყუილი, არა შეპირება და მე დავიწყებ ამ ყველაფერს. კი ბატონო. მათე სახარება ვახსენეთ, ახსენეთ რომ რელიგიური პირი ხართ და მინდა რომ ცოტა თქვენს წარსულს გადავხედოთ. 2013 წელს ჭელაში მინარეთის დადგმის საწინააღმდეგო აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი ხართ. მაშინ ასეთი ლოზუნგებით გამოდიოდით: გამოდით ვისაც არ გინდათ რომ ჭელაში მინარეთი დაბრუნდეს, გაუმარჯოს ქრისტიანულ საქართველოს. ასეთი იყო თქვენი გამოსვლები მაშინ და ითხოვდით რომ რეფერენდუმი ჩავატაროთ იმისთვის რომ გავიგოთ საჭიროა თუ არა მინარეთები საქართველოში. ახლა ხომ არ შეიცვალეთ აზრი და რას ფიქრობთ აი ამ 2013 წლის გამოსვლაზე, იმიტომ რომ ეს ადამიანები, ვისაც თქვენ ეწინააღმდეგებოდით, ახლა არიან ის ადამიანები, რომლებმაც ხმა უნდა მოგცენ თქვენ. და ახლა მინდა ვთქვა, რომ ადიგენში მუსლიმები 20% წარმოადგენენ რელიგიური უმცირესობის. ფაქტობრივად თქვენი ამორჩეულები შესაძლებელია ნახევარი იყვნენ ისინი. კი ბატონო. გადავხედოთ 2013 წელს, რას ფიქრობთ, ხوار ქონდა ცოტა ქსენოფობიური გამოსვლები მაშინ? არანაირად, საინტერესო კითხვაა, მადლობა ამ კითხვისთვის. მე სოციალურ ქსელშიც დავწერე, ბევრმა მუსლიმმა გაიგო რეალობა, რაც მაშინ მოხდა. ეს იყო ფაქტიურად დაგეგმილი პროვოკაცია. დაგეგმილი, რომელსაც მადლობა გმერთ ჩვენ არ ავყევით და ყოველგვარი ქრისტიანული მოსახლეობა არ აყვა ამ პროვოკაციას და მეტნაკლებად ყველაფერი მშვიდობიანად დასრულდა. საქართველოში ყველა უმცირესობას იცავენ.
მამათ მავლებს, LGBT-ს, უბედურებას და ქრისტიანებს არავინ არ იცავს. ჩვენ ვართ მიმტევებელიერი, მაგრამ როცა ჩვენ წენას ეხებიან, ჩვენმა წინაპრებმა თავი დაზდეს. თავი დაზდეს 100,000 მოწამე ყავს და უამრავი, უამრავი კიდევ. არ არის რა, ჩვენი დიდგორი უნდა ვიომოთ ალბათ. მოვიდა დრო, ოღონ შვიდობიანი ფორმა. ანუ შემოვიდა მინარეთი საბაჟოზე, სარფის საბაჟოზე, ჩემი ინფორმაციით. მებაჟე ვინც გამოატარა ეს ტვირთი, მინარეთი დატვირთული ტრაილერი და მიმღები ერთი და იგივე გვარის ხალხი არიან. ანუ ეს მოიკვლიოს იმას, ვისაც ეხება. გამოიარა მთელი საქართველო. შემოვიდა ხეობაში. სადაც ჩიტირო შემოფრინდეს ყველაგებულობს. და ამ ხელა 20 მეტრიანი ტრაილერის შემოსვლა დატვირთული მინარეთით თურმე ვერავინ ვერ გაიგო. მერე იდგა რამდენიმე დღე სოფელ ჭელაში ეს ტრაილერი. იმუშავეს მთელი ღამე, რა საჭირო იყო ღამე მუშაობა. კრანმა იმუშავა და ამ ხელა 20 მეტრიანი მინარეთი დაიდგა ღამე დამონტაჟდა. აი ეს იყო უკანონობა. თან დაიდგა უკანონოდ სასოფლო სამეურნეო მიწაზე. თქვენ ვისადან აშაულებთ ამაში? სახელმწიფო იყო? მე არ ვიცი, მე კონკრეტულად ვერავის ვერ დავადებ ხელს. ეს მოიკვლიოს სახელმწიფომ და ვისაც ეხება იმ მოგონებას. ვის წინააღმდეგ გამოდიოდით ბატონო კოტერძი? მინარეთის დადგმის წინააღმდეგ სახელმწიფო? მე გამოდიოდი უკანონოდ დადგმული მინარეთის წინააღმდეგ. უკანონოდ დადგმული მინარეთის. იმიტომ რომ ეს კანონმდებლობა უნდა არეგულიროს. მინარეთი რომ თქვათ უკანონოდ ყოფილიყო დადგმული და კანონიერად რომ დაედგათ ამ ადამიანებს, თანახმა იყავით რომ ყოფილიყო ადგილზე? კანონიერად დადგმული, ეხლა მე ფიზიკურად ვერაფერს ვერ შევძლებდი, ეხლა ჩემი შინაგანი წამსი როგორიცაა ყველამიც. მაგრამ ჯერ დაიდგა უკანონოდ. შემდეგ პირდაპირ ვიტყვი, დაუფიქრებლად იქნა მოჭრილი და მე რო ამას ვერ შევძლებდი, ეხლა მე ვიღაცებს უნდათ რომ მე დამაბრალონ ყველაფერი და რაღაცა თითქოს მე ვარ მტერი მუსლიმების. არანა არავის მტერი არა ვარ. მოიჭრა დაუფიქრებლი, დაუფიქრებლად პირდაპირ გეუბნები. თუმცა შემდგომ ყველა კანონიერი გზა, დაწყებული ხელმოწერებით, დაწყებული აქციით, დაწყებული მიმართვებით, ყველა კანონიერი გზა იყო ჩემს მიერ შესრულებული. რატომ დაგჭირდათ ხელმოწერების შეგროვება და აი ეს გამოსვლები გამოდით, ვისაც არ გინდათ რომ ჭელაში მინარეთი დაბრუნდეს? ანუ რატომ იყო საჭირო ეს ყველაფერი? ეს ხომ გამოიწვევდა შუხს და დაპირისპირებას ერთ მხარესა და მეორე მხარეს შორის. აქცია ყოველთვის არის რაღაცა ესე დაძაბულობის დამწყები, ხო, ასე ვთქვათ. მაშინ სხვა გზა აღარ იყო. იმიტომ რომ ჯერ წაიღეს და თბილისში გადაადგილეს ეს მინარეთი, მერე ისევ მეორე დღეს უნდოდათ დაებრუნებიათ და დაედგათ. და თქვენ არაძლევდით საშუალებას რომ ეს მინარეთი დაბრუნდეს? რა თქმა უნდა, არაძლევდით საშუალებას. რატომ არაძლევდით საშუალებას? იმიტომ რომ უკანონოდ იყო დადგმული. კანონიერად რო ყოფილიყო, ანუ მიიღებდით. კი ბატონო, მაშინ უკანონოდ იყო დადგმული. მაშინ თქვით რეფერენდუმის ჩატარებას იმისთვის რომ ზოგადად მინარეთები იყო თუ არა საქართველოში საჭირო და ალბათ მეჩეთებიც, არ ვიცი როგორი იყო თქვენი გამოსვლა, ეს გაგეკვეთ. ახლა იქნებით საკანონმდებლო ორგანოში. ახლა თუ ფიქრობთ იგივეს რომ რეფერენდუმია საჭირო იმისთვის რომ გავარკვიოთ მინარეთი უნდა იყოს თუ არა? როცა პარლამენტი და ხელისუფლება არ დგას თავის სათანადო სიმაღლეზე, მაშინ ყველა მტკივნეული საკითხი, რაც მოსახლეობას აწუხებს ქვეყანაში და ჩვენი მართლმადიდებელი მოსახლეობა, რა თქმა უნდა, დიდი უმრავლესობა ამ ქვეყანაში, სწორედ რეფერენდუმის გზით უნდა გადაწყდეს ასეთი მტკივნეული საკითხები. იმიტომ რომ იმ რეგიონში, იმ სოფელში, თუნდაც სადაც მინარეთი დაიდგა, მართლმადიდებელი მოსახლეობა ცხოვრობს და მათი უფლებები შეიძლება პირველ რიგში. დიახ, მართლმადიდებელი მოსახლეობა 25 ოჯახია, რამდენი და ჩემს არ ცნობილი, 55-დან. თუნდაც ერთი იყოს. რატომ ნახება მინარეთის დადგმით თქვათ რომელიმე რელიგიური და გაერთიანების უფლებები? რატომ ის შეიძლებაოდა ან როგორ? იმ რეგიონში, რომელსაც ჩვენ ზედაზონას ვეძახით, ისედაც ბევრი მინარეთია. მიმაგრებული მეჩეთებზე დინამიკები და არც ისე სასიამოვნოა დილიდან საღამომდე ჩართული დინამიკებში მოლის მოძახილი. ალბათ დილიდან საღამომდე არ იქნება ჩართული, რადგან ის არის სპეციალური დრო. ეს არის იგივე რაც შევადაროთ ქრისტიანულ ეკლესიას, ხო? წარმოგიდგენია სამრეკლოს გარეშე ეკლესია, ზარის დარეკვის გარეშე. ხო, შესაძლებელია რომელიმე სოფელში მუსლიმებიც უხდებიან, ხო? იგივე მდგომარეობი ზარის რეკვასთან დაკავშირებით. აბსოლუტურად სხვადასხვა. ეხლა ამაზე თეოლოგები უკეთეს პასუხს აქცევენ. ეხლა მე არა ვარ თეოლოგი, მე ვარ ინჟინერი. როგორც გენებოთ უბრალოდ თეოლოგი
კი არ ჭირდება მე მგონი იმას, ვინ შეიძლება შეთხდეს და ვინ შეიძლება არა, უბრალოდ ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. თუ გრძნობ თუ ხერხულობას იმის გამო, რომ რამდენიმე წლის წინ ეწინააღმდეგებოდით იმ ადამიანებს და ახლა უნდა სთხოვოთ, რომ ხმა მოგცენი მათმა? მე პირდაპირ გეტყვით, თითეულმა ჩემმა მომრჩეველმა მისცეს ხმა საკუთარ თავს, საკუთარ ოჯახს და საკუთარი შვილების მომავალს. მე არავის ხმებს არ ვითხოვ. საკუთარ თავს მიცემ ხმა, საკუთარ მომავალს. შეაფასო, აი სა თუ ის კანდიდატი, ვინ რისი გამკეთებელია, ვის რა ცხოვრებით აქვს ნაცხოვრები და ვის რა პოტენციალი აქვს პარლამენტში. და თუ ისე უნდათ, რომ ისე მუნჯი დეპუტატი ყავდეთ სამცხედან, მე ამას წინამდებობას ვერ გაუწევ. წლებია სამცხის დეპუტატს ხმა არ ამოუღია პარლამენტში. მე მგონი თქვენ ჩემზე კარგად. სამცხის დეპუტატიც ასევე თქვენთან ერთად იყო ერთ-ერთი ორგანიზატორი ამ მინარეთის აქციებთან დაკავშირებით. თქვენ ერთად იბრძოდით მაშინ იმისთვის, რომ მინარეთი არ დაბრუნებულიყო ჭელაში. შესაძლებელია ამ ადამიანებს მუსლიმებს გულისხმობ ამ შემთხვევაში წეღან კი ახსენეთ, რომ იმერლები და მესხები არიანო მხოლოდ ჩვენთან, მაგრამ ძირითადად მოსახლეობა 20% ახალ მუსლიმებს შეადგენენ ეს. 20 არ არის, ნადიგენში 20% ნამდვილად. ეს არის რელიგიის საკითხი სახელმწიფო სააგენტოს მონაცემები. მე თითეული ხმა მაქვს დათ ლი ადიგენში გონ ყოველშემთხვევაში ადიგენში არის 16000 რელიგიური მცირესობებზე საუბრობ. ადიგენში არის 16000 ამომრჩეველი და დაახლოებით 1500-მდე ამომრჩეველი არის, ეგრეთ თქვენ როგორც ამბობთ, დაჭარული მოსახლეობა. ესენი არიან რელიგიით მუსლიმი, ანუ აღმსარებლობა ნაწილი მუსლიმი. ყველა არ არის. კი, მე მინდა რომ არიან ქრისტიანი აჭარლებს. მე არ ვიცი ეს გასარკვევი საკითხია, მე მინდა რომ ოფიციალური მონაცემები გითხრათ. მუსლიმები შეადგენენ ადიგენში 20%, კათოლიკეები 10%, მართლმადიდებლები 68%. ეს არის რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს ოფიციალური მონაცემები. და შესაძლებელია ამ ადამიანებს ამ 20%-ს ჰქონდეთ შიში იმის, რომ თქვენ შესაძლებელია ვერ იყოთ ისეთი დეპუტატი, რომელიც მათაც დაეხმარება და ასევე ქრისტიანებსაც, და ეს უქმნიდეთ ბარიერს. თუმცა თქვენი გამოსვლები სოციალურ ქსელში, თქვენი პოსტები უქმნიდეთ ბარიერს იმისთვის, რომ ხმა მოგცენ. შესაძლებელია იყოს ესეთი? მე ერთ რამეს გავიხსენებ. არც არჩევნებში მონაწილეობდი, მაშინ არც დეპუტატობას ვაპირებდი. და სწორედ იმ სოფელში, ჭელაში, ჭელაში, არა, ჭელაში, სადაც მინარეთი დაიდგა, ჭელის მოსახლეობას ფაქტიურად არ ჰქონდა მდინარეზე გასასვლელი ხიდი. და მდინარეში დადიოდა მანქანე. ამას გეუბნებით, დაახლოებით 20 წელზე მეტი იქნება. დაახლოებით რომელი წელი იქნებოდა? 2000 წლამდე, ალბათ. კი ბატონო. 2000 წლამდე. როცა მე გახდით ქარხნის დირექტორი. დიახ, დიახ. და დღეს და 20 წელზე მეტია ხიძე, რომელზეც დადის ეს მოსახლეობა. ჩემი ნაჩუქარი კონსტრუქციებია. რა? ვის აჩუქეთ ბატონო? მოსახლეობას. ჭელის მოსახლეობას ვაჩუქე მე რკინის კონსტრუქციები, რითაც გაკეთდა ხიდი და დღემდე 20 წელზე მეტია დადიან. პროექტი აჩუქეთ თუ რკინა აჩუქეთ? კონსტრუქციები, რკინის კონსტრუქციები, მრავალ ათასიანი ლარის თუ დოლარის თუ რა მნიშვნელობა აქვს. კი ბატონო. უსასყიდლოდ, არანაირი ერთი თეთრი არ ამიღია და ერთი ჭიქა ვინოც კი არ შემოუთავაზებია ვინმეს ამ ხელა ხიდის. თქვენ მაშინ იყავით საჯარო მოხელე და მე არ ვიყავი საჯარო მოხელე, მე ვიყავი ქარხნის დირექტორი. კი ბატონო, თუმცა 92-13 წლებში იყავით ადიგენის ან ზუსტად არ ვიცით წელი ხო თქვენ? ამას გეუბნებით მე სადღაც 97-18 წელში, როცა ქარხნის დირექტორი ვიყავი. კი ბატონო, ეს თქვენ აჩუქეთ მთავრობას, არა ჭელის მოსახლეობას. მთავრობისთვის არ მიჩუქებია. სხვანაირად ხიდი ხო მოსაც ეკუთვნოდა მის გაკეთებამ? მე ვაჩუქე მოსახლეობას, რომელსაც არ ქონა ხიდი მდინარეზე გასასვლელი. მე მაქვს იმ ხალხთან სალაპარაკო. კი ბატონო, ანუ თქვენ თვლით, რომ ეს საკითხი არის ისეთი, რომ ამის გამო შესაძლებელია მოგცენ ხმა? ეს უნდა გაიხსენონ. ეს მათინება. მათინება, ვისაც უნდა ხმა იმას მიცენ, მაგრამ პირველი რიგში თავიანთი შვილების მომავალს მისცენ ხმა. კი ბატონო, რახან ძველ პერიოდში ახეთ, ანუ ადრენდელ პერიოდში, როცა თქვენ იყავით მაგნიტოფონის ქარხნის დირექტორი, ასევე ადიგენის გამგებლის მოადგილე, ადიგენის საკრებულოს თავმჯდომარე 2001-2002 წლებში, ამ დროს ზალა ჰქონდათ ხო და ტრიბუნა ჰქონდათ, რომ გავახსენოთ მოსახლეობას, რა გაკეთდა იმ პერიოდში, რა შეიცვალა მოკლედ თქვენი ესე მართველი ძალის, როგორც მართველი ძალის პერიოდში? კი, საინტერესო კითხვაა და გიპასუხებთ. ეს იყო პირველი საკრებულო საქართველოში ამ ფორმატით. საკმაოდ ძლიერი
კანონმდებლობით ფაქტიურად პარლამენტის დონის უფლებები ქონდა მაშინ საკრებულოს. მაშინ ანუ გულისხმობთ პირველ ის რომ მაშინ ჩამოყალიბდა საკრებულო. მაშინ 98-2002 წლის საკრებულო მე რაც მინახია ყველაზე ძლიერი საკრებულო იყო თავისი უფლება მოვალეობებით. პატარა პარლამენტი იყო რაიონში ფაქტიურად. ჩვენი მოვალეობა რაც იყო მართლა პირანათლად ვასრულებდი და საკრებულო იყო ძალიან დიდი ძალა მაშინ კონკრეტულად ადიგენში. შეიძლება გაგეცინოთ, მაგრამ გეტყვით, რომ ყოველ კვირას მართავდით ხდომებს. რაზეც თუნდაც გუბერნიაში ქონდათ პრეტენზია, მაგრამ ჩვენ გუბერნიას არ ვემორჩილებოდით, ბაჟი. ხდომებს რის შესახებ მართავდით? ჩვენ ყოველ კვირას ვისმენდით მაშინდელი სამსახურის ხელმძღვანელების ანგარიშებს. თუ რასაკეთებდნენ და რასაპირებდნენ? რასაკეთებდნენ კონკრეტული კონკრეტული თემები შეგიძლიათ გაახსენოთ, რაც შეიცვალა მაშინ თქვა ადიგენში? პირდაპირ გეტყვით, მე რო საკრებულოს თავმჯდომარე გავხდი და გადავხედე ბიუჯეტს, გადავხედე, ძალიან კარგი გუნდი მყავდა სხვათაშორის საკრებულოში და დავინახე რომ 13000 ლარი იყო სულ ბუნებრივი რესურსების გადასახადი ადიგენში. და ეს იყო იმდენად სასაცილო რამ, რო ბავშვიც კი არ გააკეთებდა ასეთ რამეს. როცა მიწის გადასახადი იყო 160000. უბრალოდ კონკრეტიკას ვიხსენე. მიწის გადასახადი არასდროს არ სრულდებოდა, მაშინ მიწის გადასახადი იყო და მაქსიმუმ 60-62000 სრულდებოდა რაიონში. ხოლო სატყეოს და ხეთყე იმხელა რესურსი იყო ადიგენში, რომ ერთი სახერხი აკეთებდა 13000 ლარს თვეში. ცხოვრობ იქაური და არა მთელი რაიონი. ჩემ გუნთან ერთად გადავწყვიტეთ, რომ 90000 გაგვიხადა ბუნებრივი რესურსების გეგმა, რაც შესრულდა იმ წელიწადს. მეორე წელს 120000 გავხადეთ და ისიც შესრულდა. თუ ამის რესურსი არ იყო, როგორ სრულდებოდა და თუ იყო, რატო იყო 13000? ადგილობრივების დახმარებას რაც შეეხება ბატონო კოტერცი, ჩვენ მქონდა და მე პირადად მქონდა ესეთი, რა თქმა უნდა, სარეზერვო ფონდი მქონდა და მაშინ ძალიან წირი ბიუჯეტი ქონდა საერთოდ ქვეყანას, სულ 9.5 მილიარდი ქონდა ქვეყანას და ეხა ადიგენს მითუმეტეს. მე პირადად საკრებულოს თავმჯდომარეს დღევანდელებისგან განსხვავებით მქონდა 75 ლარი ხელფასს. თუმცა მაშინ დღეს აქვს 2700 ლარი და გადაწყვეტილებებს რო გადახედოთ მაშინ გაკეთებულს და დღევანდელს, აი დღედაღამესავით არის განსხვავება. იმდენად სუსტია დღევანდელი. არანაირი სლომები არ იმართება, არ ფორმალობა ყველაფერი. მესმის უბრალოდ მაშინ გამგებელიც კი საკრებულოს აბარებდა ანგარიშს. მესმის რომ მოგწონთ 2003 წლამდე პერიოდი, თუმცა მაინტერესებს კონკრეტული პრობლემები რომლებიც გადაჭერით. გავიგე ერთი რომ იყო ხიდისთვის კონსტრუქციის შუქება, მაგრამ ეს არ იყო მაშინ როცა თავმჯდომარე იყავით. კი ბატონო. როცა თავმჯდომარე იყავით, საკრებულოს ფუნქცია არ იყო კონკრეტული საქმეების კეთება. საკრებულოს ფუნქცია იყო ბიუჯეტის მიღება, დამტკიცება, ანგარიშების მოსმენა, შეფასება. ფიქრობ ვისი ფუნქცია იყო გაკეთება? ეს უკვე იყო აღმასრულებელი. გამგებელი და მისი გამგეობა. რა თქმა უნდა. თქვენ ბეჯეტს უსვამდით, ასე ვთქვათ, იმ საქმეს, რომელსაც აკეთებდა გამგებელი. მონდა ძალიან მაღალი კონტროლი ადგილობრივ ხელისუფლებაზე. ფიქრობთ რომ იმ პერიოდში რაღაც შეიცვალა ადიგენში? ბევრი და ეხა ბევრი რამე გაკეთდა, ეხა კონკრეტიკა პირდაპირ გეტყვით, თუნდაც ერთ ფაქტს გავიხსენებ, დერცელი იცი, სოფელი დერცელი. იმ პერიოდში თქვენ შეიძლება არც კი გახსოვდეთ, ელექტროენერგიის პრობლემა იყო მთელ ქვეყანაში. დიახ. მთელ ქვეყანაში. მახსოვს ეს პერიოდი, როცა მთელ ქვეყანაში არ იყოდენ. დიახ. და ჩამობძანდა სოფელ დერცლის მოსახლეობა და მთხოვეს, რომ ჩვენ გვინდა გავაკეთოთ მცირე გესი. ძალიან კარგი, მე გამეხარდა. მაგრამ თქვენი დახმარება გვჭირდებაო. კითხე, რაში ჭირდებოდა? ვერაფრით ვერ მივაღწიეთ ნებართვას, რომ ძველი ტრუბები ამოვიღოთ მიწიდან, რომელიც არაფერში აღარ არგია ქვეყანასა და რაიონს, ჩვენი ხარჯებით და ჩვენი ყველაფრით გავაკეთებთ მცირე გეზს. ნებართვისგან ნებართვათ. ხელისუფლებიდან უნდა და ნებართვა. მე მაშინ ჩემ თავზე ავიღე ამ გადაწყვეტილების მიღება. დღემდე არავის არ დაუჯივარ ამ გადაწყვეტილებისთვის. და საკრებულოს გადაწყვეტილებით მათ მივეცი უფლება 400 მეტრი 400-იანი ტუბა ამოიღოთ მიწიდან და გაეკეთებიათ გესი.
ეს ნიშნავს, რომ მაშინდელ მართველობასაც არ ემადლიერებით და უბრალოდ მოგწონთ რომ დამოუკიდებლები იყავით საკრებულო. დამოუკიდებელი იყო აბსოლუტურად საკრებულო. კი ბატონო. არავისგან მართვად. კი ბატონო, გასაგებია. პრეზიდენტიც კი ვერ ერეოდა საკრებულოს ფუნქციაში. გასაგებია. ა ჩვენი გადაცემის დასასრულისკენ მინდა კითხო თქვენ კონკურენტებზე, რომლებიც ახლა 2020 წლის 31 ოქტომბერს მიიღებენ მონაწილეობას. თქვენთან ერთად იქნებიან არჩევნებში, თქვენს იმ ოლქში, ახალციხე ადგენიას პინდა ბორჯომის ოლქში. როგორ ფიქრობთ, ვისთან შეიძლება თანამშრომლობა და ვის ფიქრობთ, ვინ არის თქვენი კონკურენტი, ძლიერი კონკურენტი? და რატომ რაც მთავარი? მე პირველ რიგში ყველას მივესალმები, ყველას უსურვებ, ღირსეულ გამარჯვებას უსურვებ. თქვენ წეგან ახსენეთ, რომ მე მეწერა წინა არჩევნებზე უკადრებლის არ კადრე. მე ამას არასოდეს არ გავაკეთებ. რას ნიშნავს ბატონო გოდერძე? აი თუნდაც იმას, რომ მე სოციალურ ქსელშიც დავწერე. ჩემი კონკურენტი არის დღეს ჩემი ბავშვობის მეგობარი ზურა ჩილინგარაშვილი. სოფელი არლიდან. კი ბატონო. მე ღიად ვაცხადებ, მე არასდროს არ შევარ არალში და არ ჩავატარებ აგიტაციას. ამით ფიქრობთ რომ ხელს შეუშლით ზურა ჩილინგარაშვილს? არ შეუშლი ხელს, პირიქით გამეხარდება მისი წარმატება. უბრალოდ მე ამას არ ვიკადრებ. რო შევიდე მის სოფელში სადაც დაიბადა და გაიზარდა და სადაც სკოლა დაამთავრა და მის მეგობრებს, მის ნათესავებს ჩაუტარო აგიტაცია, რომ ზურას კი არა, მე მომეცით ხმა. მე ამას ვთვლიდი და ამას გულისხმობდი არ კადრებაში. თქვენ სუბიექტი ხართ და შეგიძლიათ რომ შეხვიდეთ და არაუთხრად ზურა ჩილინგარაშვილს არ მისცეთ, უბრალოდ თქვენი პროგრამა გააცნოთ ადამიანებმა, რომ ჩემთვის მორალური კანონები ბევრად უფრო მაღალია. კონკრეტულად ეს მორალური საკითხი. ვიდრე პარლამენტის ან ნებისმიერი პიროვნების დაწერილი კანონი. ჩემთვის ეს უფრო მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ცხოვრება მიდის, პარლამენტიც მთავრდება, მინისტრებიც აღარ არიან და პრეზიდენტებიც. სახელი და გვარი რჩება. მე ასე ვცხოვრობ ყოველ შემთხვევაში. კი ბატონო, ეს იმიტომ მოხდება, რომ ძლიერი კონკურენტია, თქვენ ფიქრობთ, უბრალოდ ბავშვობის ნაცნობი რახან არის იმით? არა, მე ზურა უბრალოდ არც ერთი ზუბანში არ შევა. არ შევა უდეში, ვალეში არ შევა. არ შევა, არც ვალეში არ შევა, არც უდეში არ შევა. იგივეს მოითხოთ მათგანას, ბატონო გოდერძე. ეს მათ მორალზეა. ეს თვითონ გადაწყვეტო. მე პირდაპირ ვეუბნები ღია დებატებში. პირდაპირ ჩართვით მოსახლეობასთან მზადავარ ნებისმიერ მათგანთან. ცალცალკე თუ არა, ერთადაც შემიძლია დაუდგე. ყველაზე მეც უსურვებ გამარჯვებას ჩემს მეგობარს უწესიერესკაც გელაკვარეცხელიას, რომელსაც ვერაფერს ზუგს უკან ვერავინ ვერ მოუნახავს. უწესიერესი იყო ჩვენი გადაცემის თემა. დიახ, უწესიერესი ადამიანია. და თითეულ მათგანს, მაგრამ უკადრებელი არ იკადრონ. პლუს ამას, ყველა თავისი, მე როგორც მე ვარ ღია მოსახლეობის საზოგადოების წინაშე ღიად მოყვენ თავიანთი ბიოგრაფიები. საიდან რა იშოვეს, როგორ იშოვეს, მილიონები ჰაერიდან რო არწვივა, ყველა მიცის. ყველამ დააფიქსიროს. დაწყებული მართველი პარტიიდან დამთავრებული ოპოზიციური პარტიებით. ყველან დააფიქსიროს თავისი ცხოვრება, როგორ გაიარეს. სად იყვნენ ომების დროს, აქციების დროს, ეკლესიას უჭირდათ ქვეყანას, სად იყვნენ, მაშინ დააფიქსიროს. ისენი თუ არ დააფიქსირებენ, მე რაც ინფორმაციები მაქვს, მე დავაფიქსირებ. კი ბატონო. ანუ ჩემზეც შეუძლიათ ნებისმიერი რამე თქვა ოღონ ობიექტი. ამ ეტაპზე წარმოგიდგენიათ რომელიმესთან თანამშრომლობა, რომელიმე კანდიდატთან? მე ვითანამშრომლებ ყველასთან გარდა ხელისუფლებისა და მისი სატელიტი ევროპული ეგრეთ წოდებული საქართველოს პარტიასთან. არასდროს. კი ბატონო, ნაციონალურ მოძრაობაზე რა ასე? ნაციონალურ მოძრაობასთან და მის კანდიდატთან მე ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს და ყველაფერი შესაძლებელია. კი ბატონო. ოღონ ჩვენს კუთხეს და ჩვენს ქვეყანას უნდა გამოადგეს ეს თანამშრომლობა. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ბატონო გოდერძე, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. წარმატებებს გისურვებ ჩვენს სვენას და მაყურებელს ვეთქვი, რომ ჩვენი სტუმარი იყო პარტია თავისუფალი საქართველოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ახალციხე ადიგენი ასპინძა ბორჯომის ოლქში ბატონო გოდერძე კუპლაშვილი. გემშვიდობებით, მომავალ პარასკევს ახალ სტუმართან ერთად დაგებრუნდებით ნახვამდის.